შორის ველოდი რომ მალე იქნებოდა სახეზე პირველი დაჭერილი ჟურნალისტი და მჯერა რომ ზია ამაღლობელი არ იქნება ბოლო დაჭერილი. სფერო არ დარჩენილა. ბატონო. სფერო ჩვენი სოციალური ცხოვრების არ დარჩენილა, სადაც ივანიშვილს არ ყავს ტყვედ აყვანილი ადამიანი. ყველა სფერო, ექიმებზე საუბრობდით, აქ მსახიობები, რამდენიმე მწერალი იყო ნაცემი, ჟურნალისტი, ჩვენი სოციალური ცხოვრების და პროფესიების წარმომადგენლები, საუკეთესო წარმომადგენლები არიან ახლა საპატიმროებში და ციხეებში. და გააფიცვაც ეს არის რეაქცია საზოგადოების, ხო? და ჩვენი კულტურა, პოლიტიკური კულტურა, პროტესტის ტრადიცია ესეთი მასშტაბის გაფიცვას არ იცნობს. ამ საყოველთაო ტიპის გაფიცვას, რომელიც უფრო სოლიდარულობაა. გამოხატვა სოლიდარულობისა იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც ახლა საპყრობილეებში არიან. საუკეთესო თაობა, ჩვენი თაობა. ახალგაზრდა ხალხი. არ ვიცი, ხო, ძალიან რთულია ემოციის გარეშე ამაზე საუბარი და სწორედ ამას უკავშირდება, რომ პროტესტი პოულობს ახალ ფორმებს, ეფექტურ ფორმებს და ცივილიზაციური სამყაროსთვის მნიშვნელოვან ფორმებს და მშვიდობიან ფორმებს. სწორედ ქართული საზოგადოება ინარჩუნებს დღეს მშვიდობას საქართველოში თავისი არაძალადობრივი და მშვიდობიანი აქციებით, მარშებით, ეფექტური გადაწყვეტილებებით, სხვადასხვა ფორმებით, ხომ, არ დარჩენილა ქართული კულტურის, რითაც ჩვენ ვამაყობთ, ხომ, სიმღერა, ცეკვა, მუსიკა, გალობა, პოეზია, ეს ყველაფერი ფორმაა პროტესტისა. მშვიდობიანი პროტესტისა და ქართველი ხალხი ინარჩუნებს მშვიდობას და წესრიგს ამ მშვიდობიანი პროტესტით. ქართული ტრადიციებით და ტრადიციული ფორმებით. რაზეც იჯდა ამათი პროპაგანდა. ეხლა ხო, და დღესასწაული არ იყო, რომელიც გაბრაზებულმა ხალხმა ძალიან ღირსეულად არ აღნიშნა ქუჩაში. ეს 5 მაისის აღდგომა იქნებოდა, შობა იქნებოდა თუ ახალი წელი. ასეთი რამ მე არ მახსოვს გულწრფელად. და აი, მივედით იმ ფორმასთან, რომელიც ისევ გულისხმობს, რომ საზოგადოება იცავს წესებს. საზოგადოება რჩება წესრიგის და მშვიდობიანი პროტესტის ფორმაში. ხომ, როდესაც ადამიანმა იცის, რას აპროტესტებს, როგორ აპროტესტებს და რატომ აპროტესტებს და რისთვის აპროტესტებს, მაშინ ეს ფორმა იძლევა გარანტიას იმისას, რომ ადამიანებმა იციან, რა უნდა აკეთონ. გაფიცვას ასეთი ამბავია, რომელიც სწორედ ამ პროტესტის მშვიდობიან ფორმას ინარჩუნებს და მკაფიოა და ცალსახაა, ხო? და ხვალ ჩვენ 15 საათიდან, შუადღის 3 საათიდან 18 საათამდე, საღამოს 6 საათამდე თითოეული მოქალაქე ველით ამ პროტესტს, ველით საკუთარი მაღაზიების, სუპერმარკეტების, სხვა დაწესებულების წინ გამოსულ ადამიანებს დროშებით, საქართველოს და ევროკავშირის დროშებით, შეძახილებით ბუნებრივია, ხომ? და ესეც პროტესტის ფორმაა, მშვიდობიანი პროტესტის ფორმა. და ალბათ მე დარწმუნებული ვარ, რომ მე 6 საათის მერე ტრადიციულად ყველა დაიძრება რუსთაველის გამზირისაკენ, სადაც 47 დღეა, მე მგონი დღეს უკვე აირია სათვალავით, იმდენი ხანია ეს გრძელდება და საინტერესოა ეს ახალი ფორმა რამდენად მნიშვნელოვანი იქნება და რამდენად ეს სათქმელი ისმის, ძალიან დიდი ხანია ისმის ქართველი ხალხის სათქმელი. და ეს სათქმელი რასაკვირველია ცივილიზაციური არჩევანია, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ის უსამართლობის განცდა, რომელიც თითოეულ მოქალაქეს აქვს. უსამართლობის განცდა, რომელიც აი პატარა კოლაჟიც ვნახეთ, ხომ? ეს უსამართლობა ყოველ ნაბიჯზეა. პოლიციასთან შეხებისას, ძალოვან სისტემასთან, სასამართლოსთან, ამ სიტყვებსაც ვერ არქმევ. შეუძლებელია მათი ასე სახელდება, სასამართლო არ ეკუთვნის კარგი სიტყვა იმისთვის, რასაც აწარმოებს ეს ქარხანა, სადამსჯელო ქარხანა, ხომ? ივანიშვილის ქარხანა. და უსამართლობით სავსეა ქვეყანა და ბუნებრივი ადამიანი არის თავის სინდისის ანაბარა და ეს ამ სინდისის ხმა ისმის უწყვეტად საქართველოში ყველგან, ხომ, დიდ ქალაქებში, ბათუმში, აი ამ წვიმაში
აი ამ თავსხმა წვიმაში არ გაჩერებულა პროტესტის ხმა. გუშინ საკონსტიტუციო სასამართლოსთან დღეს ბათუმ აჭარის საზოგადოებრივ მაუწყებელთან ზუგდიდში არ გაჩერებულა ეს ხმა. ქუთაისი, თელავში ძალიან კარგი ხალხი გამოდის და უწყვეტად აპროტესტებს და რა ვიცი, ხვალ ეს გამოწვევა, მნიშვნელოვანი გამოწვევა და საეტაპო ისტორიისთვის.